Claude-მა ახალი პროდუქტი გამოუშვა, რომელსაც Claude Design-ი ქვია. Claude Design-ის მეშვეობით შესაძლებელია დახვეწილი ვიზუალების შექმნა, როგორებიცაა დიზაინი, პროტოტიპი, სლაიდშოუ და სხვა. იგი ხელმისაწვდომი არის Claude-ის Pro, Max-ი, Team და Enterprise გამომწერებისათვის. Claude Design-ის მთავარი ზრავი არის Anthropic-ის ყველაზე ძლიერი და ინტელექტუალური მოდელი Opus 4.7. Claude Design-ის მეშვეობით შესაძლებელია აპლიკაციის პროტოტიპების აწყობა, email მარკეტინგის თემპლეითების დამზადება, ვებგვერდის motion design-ის გაკეთება. მოკლე ვიდეოების შექმნა. აპლიკაციის მაკეტების გაკეთება. ციფრული გზამკვლევის ერთი ცდით შექმნა. სოციალური მედიის კარუსელები და ბევრი სხვა. მისი პოვნა შესაძლებელი არის Claude-ის ვებგვერდზე, მარცხენა პანელში სულ ბოლო თაბი, სახელა დიზაინი.